ვიღებთ Roblox-ის ვიდეოს სტუმართან ერთად. CG-სთან ერთად დალაიქეთ ვიდეო მეგობრებო, გამოიყენეთ არქი თორე ესე არ გაყურებინებთ. ხო და მე ძალიან ცუდი სკინი მაქვს, აი გიორგი პალია კუთხეში რო ხედავ ძალიან ხო მეგობრებო, ძალიან ცუდი CG-ს აქვს ძალიან ცუდი სკინი, იმიტომ რომ ის ქნა რა ქვია, ანუ ახალი ტელეფონი იყიდა რა CG-მ და ამ მაგის გამო ის Roblox-ის აკაუნტი წაიშალა, იმიტომ რომ ახალი ტელეფონი იყიდა. აი მე უნდა გადავხტე ვაიმე. დღეს ჩვენ ვითამაშებთ ჯენგას და CG გადავარდი? რა დავწყე? იმიტომ გადავარდი რომ ქვევით მეგონა ადგილი იყო და არ ყოფილა და დაგერხათ თქვენ. ვახ ჩემი. თქვენ დაგერხათ. აუ აქ რატო ჩავხტი, მაგრამ მან ძევით ერთი რომ მოვარტყა, ან გიორგს დარხეული. მეც გიორგი მქვია უბრალოდ CG ვარ. ო! მან ჩავხტი და გალაგა და გადმომაგდო. აუ ნეტა ქვევით აქ არა! აუ რა დებილი ვარ. ნეტა ქვევით აღმოჩენ რომელიმე და ერთმანეთის ქვეშ ავაგდოთ ანუ. დაგიბრუნდებით ერთ წამი მეგობრებო. დავბრუნდებით მეგობრებო. იწყება უკვე ტური. იწყება, თავდავიწყება. ოპა, კაი, სიჯი ეხა ყურადღებით. და მოვიგოთ ჩვენ. უეჭველი, აუ 6-ზე მაქვს სიჯი ტელეფონი, მალე გადავიღოთ ვიდეო, ან დამტენი უნდა ვიპოვო. აა მომაწოდე რა ხო. აი ეგ არაა ჩემი მგონი. არა უშავს მაინც. ნახავ აბა ხო, თუ დადენა. ე, შეიძლება. ვა, თავში რამის მომხდა მანქანა. ვაიმე! კარგი, კარგი. კარგი, ჯერ ყველა აგვაცილო. აა, ერთი კაცი მოკვდა, ან გადავარდა, ან ისროლა საერთოდ? ერთი ისროლა რამის თავში გამარტყა. ვაიმე! ვაიმე, რა მოხდა? რამის გააწევა სახე ორ კაცს. უ ვაი! აუ, ჩემი შენ რა გიჭედავს მე გადავარდი. გადავარდი, მე გადავრჩი. აი, მე გიყურებ, გიო, შენ დაგერხა. მოიცა, იცი, სულ ქვევით ჩავალ. ვახ, ვახ! ბიჭო, ესე რა შვებიან? წვანაც. არა, კუდარები არიან. ბოდიში რა მეგობრებო, ძალიან მეგობრებო, ამის მერე ერთ რაუნდსაც და მერე სხვა თამაშში შევალ და იქ ვითამაშებთ რა. ძალიან ჭედავს და იქ იქნებ არ გაჭედოს. მართლა ძალიან ჭედავს, მაპატიეთ. ორი ვიდეო უკვე დავდე. სიჯი, ხო და ხო იცი? ო, რა არ ვიცი. ხო და ერთი ვიდეო დაიდო, მეორე ან იდება ან დაიდო რა. მოკლედ იმ ვიდეოს რო ნახავთ, მალევე ეგრევე ეს დაიდება. და მაგის გარდა კიდე შეიძლება ერთი ვიდეო დავდოთ რამე. დღეს შეიძლება სიჯი და გიოც დაიდოს მეგობრებო. ხო და Brawl Stars-ის ვიდეო შეიძლება. დღეს ამის შემდეგ შეიძლება დაიდოს Brawl Stars-ის ვიდეო. ხო, ამის შემდეგ ერთ-ორ საათში ალბათ რა. ნახევარ შეიძლება საათში. ორ საათში არა, მაგრამ ხო რა. ნახავთ რა. მაგრამ ხვალ ისა რა ქვია, სიჯი და გიო შეიძლება დაიდოს. დღეს შეიძლება ვერ აუ, დაიდოს. ეს ყველა გადავარდა. კაი, დავიწყეთ. არ დაიწყო. აუ, ძალიან მიჭედავს შენ აქ ხარ აქ. ნასო. აუ, უკვე გვესროლა ძმა, ეს მოგვიგებს. რა გესროლათ? გვისროლა უკვე აქ. აუ, ძალიან მიჭედავს შენ. რაღაცეები ხდება, მიშველეთ. აუ, ნახე რაზეა გაშიშებული. ე, რანაირად ხარ მაგაზე გაშიშებული? მოკლედ მეგობრებო, დაგიბრუნდებით ან აი იყოს ეს რაუნდი და მერე აი ამის მერე ხო დაგემშვიდობებით, ბოდიში ძალიან ცოტა ცუდი ვიდეო გამოვიდა, მაგრამ აი ცოტა ხანს ტელეფონს დავტენი რაღაცას და მერე გადავიღეთ Roblox-ის ვიდეოს უეჭველი. ე. ჩემი თან წერენ, თან ისა, თან ისა. აუ! ჩემი კაი! ყველა გადავარდა, აუ არა აუ აი მოდი ეხლა რაღაცას ვცდით და დაგიბრუნებით ახლავე და გეტყვით ეხლა გაგრძელდება. აჭედავს და ინტერნეტი სამწუხაროდ ანუ აფეთქდა და არა, არ აფეთქებულა, მაგრამ ხო რა, ინტერნეტს რაღაცა ანუ რაღაცეებს ვიზავ და ცოტა ხანს გადავიღებთ Roblox-ის ვიდეოს და დღეს არ ვიცი, მაგრამ შეიძლება სიჯი და გიო ვიდეო დაიდოს და თუ არა და ხვალ უეჭველი დაიდება. კაი, გემშვიდობებით, დამშვიდობე სიჯი.. ნახვამდის მეგობრებო, დალაიქეთ არქი და გამოიწერეთ არხი, იმიტომ რომ მაყურებელს ძალიან ბევრი პროცენტი არქს არ იწერს და ძალიან გულს ემტკივა მე. კაი, ნახვამდის უფრო სწორედ დროებით.